მესამე დღეა ინტენსიურად თოვს მაღალმთიან აჭარაში. მაღალი ზონის სოფლებში თოვლის საფარი 80 სანტიმეტრს აღწევს. უხვინალექის შედეგად ხულოში და სასოფლო გზებზე პრობლემები შეიქმნა. ადგილობრივებს ადმინისტრაციულ ერთეულებამდე გადაადგილება უჭირთ. მერის ინფორმაციით გზები ინტენსიურად იწმინდება. გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს კურორტ გოდერძის მიმართულებითაც. უამინდობის გამო მუნიციპალიტეტში მოძრაობა მაღალი გამავლობის ავტომობილებითაა რეკომენდებული. თითოლობის შედეგად ხულოში პრობლემები შეიქმნა ელექტროენერგიის მიწოდების კუთხითაც. ენერგოპრო ჯორჯიას ცნობით, ამ ეტაპზე შუქის გარეშე სოფელი ვაშლოვანია, სადაც აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში ფაქტობრივად გზა გაწმენდილია და გადაადგილება შესაძლებელია შეფერხების გარეშე. შიდა საუბნო გზებზე ამ დროისათვის იწმინდება ყველა მიმართულებით. ვფიქრობ, რომ დღეს ბოლომდე ყველა სოფელში უკვე გადაადგილება შესაძლებელი იქნება, თუმცა დაახლოებით 60-65 სოფელში ამ დროისათვისაც შესაძლებელია გადაადგილება. ელექტროენერგია გუშინ ღამე მხოლოდ ერთ სოფელს ვერ მიეწოდებოდა, შემდეგ დილისთვის განახლდა სამუშაოები სხვადასხვა მიმართულებით, ხეხაძის ხეობას უწყვეტად მიეწოდება არჩა ხეობებში. ზოგიერთ მიმართულებით სამუშაოებიდან გამომდინარე ხელურად ხდება რამოდენიმე ზოგან საათით, ზოგან წუთით ელექტროენერგიის გამორთვა ჩართვა. სახაც დღის ბოლომდე, როგორც გვეუბნება ელექტროპროჯორჯია, დღის ბოლომდე იქნება ამოშფული ყველა პრობლემა.